ორლაც და ვერა შოთა რომ არა ტატო რომ არა ვაჟა რომ არა კიდევ რომ არა ესენი როა ესენი როა ახლა კი დროა სოლომონ რომა კლავ და იქ უხოს საქართველომა ირიჟაჟებს გილამოვა კრეალა ორლაცა შეასკდება იარად მიწიანად ჩირგვიანად ხიანად საქართველო ყავის ყველა ფიანად ნაკუც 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 კი არა საქართველოს გაუმარჯოს მთლიანად მიწას წყალსაც მინდორველს მთლიანად საქართველოს მოთმინების ფიალას გაძნელია საქართველო მეტეხო და დიღმისველო მიდიოდე და ფიქრობდე ეს არ არის საქართველო ჩვენ საქართველოს გაუმარჯოს.